გადაწყვეტილება, რომელიც გახსნასთან არის დაკავშირებული და გარკვეულად შერბილებასთან იმ რეგულაციების, რომელიც დღესდღეობით არსებობს, ყოველთვის მისასალმებელი არის. სამწუხაროდ, ხშირ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილებები არის დაგვიანებული. დღეს არის ქვეყანაში ორ მხარეს შორის რაღაც ჭიდილი, ეკონომიურ ჯგუფსა და ეპიდემიოლოგებს შორის. ერთ-ერთმა ეპიდემიოლოგმა გააჟღერა, რომ ჩემი ნება რო იყოსო და ჩემი სურვილი რო იყოსო, 6 თვით მთელ სოფლიოს ჩავკეტავდიო და ამითი გადავარჩენდი, თქვათ, ეპიდემიასთან ბრძოლას. და მე ვერ პოულობ ამ შემთხვევაში ჩემსა და ეპიდემიოლოგ შორის განსხვავებას. თქვათ, მეც შემეძლება 6 კვირა რო ჩავკეტო სოფლიო, ამ შემთხვევაში რა როლს თამაშობს ეპიდემიოლოგი? ეპიდემიოლოგის როლი არის, რომ ამ პანდემიასთან მიმართებაში ჩვენ არ დავიხოცოთ და შესაძლებლობა გვქონდეს თანაცხოვრების ამ ეპიდემიასთან, ხო? ჩაკეტვით, როდესაც წვიტავ ამ პრობლემას, ეს შეუძლია ყველას და ეს არ არის ეპიდემიოლოგის პრეროგატივა და კომპეტენცია. აი ამ პრობლემების წინაშე, როდესაც ვთქვათ, ბიზნესს უწევს ურთულეს რეალობაში ყოფნა და ჩვენ უკვე პირადად მე არამართებულად მიმაჩნია, როდესაც ვსაუბრობ ბიზნესს უწევს. ბიზნესი არის შემქმნელი სახელმწიფოსი იმ დოვლათის, რომელიც ისევ ჩვენ ადამიანებს გვიბრუნდება, ხო? ის არის გადამხდელ უნარიანი და თუ გადასახადი არ შევიდა, ვერ დაფინანსდება ვერც ის ეპიდემიოლოგი, ვერც პენსია და ვერც საბიუჯეტო სახსრები. აქედან გამომდინარე, ბიზნესი კი არ არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის, რომ შესაძლებლობა მიეცეს ქვეყანას განვითარების და ეკონომიური მართვის. 24-ში გახსნა, ფიქრობ, რომ არის დაგვიანებული, ეს უნდა ყოფილიყო 15-ში. ეს ეხება მხოლოდ და მხოლოდ გარკვეულ სფეროს, ამ შემთხვევაში რიტეილს, ეს არის მოლები და მაღაზიები, და დანარჩენ სფეროებს რეალურად ეს არ ეხება. და ამ შემთხვევაში ფიქრი იმაზე, რომ მობილობა იქნება იმდენად დიდი, რომ გაუარესდება სიტუაცია, მე ძალიან გთხოვთ თითოეულ ჟურნალისტს მცირე ტიპ პატარა რეპორტაჟი გააკეთოთ სასურსათო მაღაზიებში, რა ხდება წინასაახალწლოდ, რა ვითარება არის და თუ შესაძლებელი არის სადმე რაღაც მოხდეს და ეპიდემიური სიტუაცია გაუარესდეს, ხო? წეტილოვნად უნდა ვეძებოთ, საიდან მოდის ეს სიტუაცია. არა, თქვა, რიტეილში, არა, სასურთო მაღაზიაში, რესტორანში და ასე შემდეგ. ამას უნდა ეძებდეს ეს ეპიდემია და არა ის, რომ კეტავს ამ. 24-ში. იცით რა, მე მჭიდრო კონტაქტი მაქვს ეკონომიკის სამინისტროსთან და ქალბატონ ნათიან ქურნავასთან, მის გუნდთან. ძალიან ბევრი მიიღწა ამ ხნის განმავლობაში კონკრეტულად თემა, რაცაც ქვია ვთქვათ, სარესტორნო ბიზნესი. ეს არის სუბსიდირება, შესაშემოსავლოს გადასახადი, იგივე საშვების პრობლემა, რომც იყო, ეს მთლიანად გადაწყვეტილი არის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ მთავარი პრობლემა, რაც არის, ეს არის ოპერირების არ შესაძლებლობა. და თუ ოპერირებას ვერ შევძლებთ და ეს მინიმუმ 15 იანვრიდან თუ არ დაიწყო, უბრალოდ როდესაც გადაწყდება, რომ გაიხსენით, უბრალოდ რესტორანი ვერ გაიხსნება და მე თუ კიდევ კონკრეტულად გეტყვით, რა პრობლემის წინაშე ვდგავართ. კი, აი გვენდერეს. დიახ, აი ნახეთ, 90%, 80% რესტორნების არის იჯარით. თუ დაპაუზება გრძელვადიანი კიდევ იქნება, ამ შემთხვევაში მე იჯარე, რომელიც გარკვეულ შეღავათს აძლევს რესტორანს, რომ ამ შემთხვევაში, დაპაუზების შემთხვევაში მას ქირა არ გადაახდებიოს. გარკვეული პერიოდის შემდეგ ის ვეღარ შეძლებს ამას, ხო? მასაც ხო სჭირდება შემოსავალი და მასაც აქვს გარკვეული ვალდებულებები. ამ შემთხვევაში პრობლემები შექმნა მეიჯარეს. მეორე მხრივ, თუ იხთის რესტორანი თანხას და არა აქვს შეღავათი, გრძელვადიან პერსპექტივაში ოპერირების გარეშე ისიც ვერ შესაძლებს დიდხანს ოფრას, ხო? ამ შემთხვევაში მეიჯარე ვალდებული იქნება, გამოიყონოს ის ფართიდან, სადაც 10 წელი, 7 წელი არსებობდა და დიდი ფული აქვს ჩადებული, ის სხვაგან ვეღარ გადავა, იმიტომ რომ ოპერის საშუალება და გადაღწევის საშუალება არ აქვს, ხო? და აქედან გამომდინარე, სასურსათო მაღაზია თუ აფთიაქი თუ სხვა შესაძლებელი, რომელიც დღესდღეობით მოქმედებს, ის შევა, იმიტომ რომ მას თუნდაც ნახევარფასში იჯარისთვის მას ეს შესაძლებო მიეცემა, რომ შემოსავალი ქონდეს. აი ამ პრობლემის წინაშე ვდგავართ და თუ გრძელვადიანად ეს განვითარდა, ვეღარ შეძლებს ვერც ერთი, ვერც მეორე მხარე შეთანხმებას და უბრალოდ არსებული რესტორანი, მიუხედავად იმისა, სურვილ მაქვს ოპერირებს, უბრალოდ ვეღარ შეძლებს ოპერირებს. აი, 1921 წლისთვის ხელი სფერო შეძლებს გადარჩენას, როგორ შეხვდება ეს სფერო? ხო, სფეროში თუ მაგალითად 100%-დან ავიღებთ პანდემიამდე სიტუაციას და სფეროს თქვათ რაღაც სიფს პირობითად ვიტყვით, რაღაცა რაც არსებობდა 11000-მდე ობიექტი, გადარჩება მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მასშტაბით 500.
აი ხელისუფლება გადაწყვეტა რომ მაღაზიებს უნდა მისცეს სერტიფიკატის მუშაობის საშუალება დილიშვილი საათიდან დილიშვილი საათამდე საახალწლო. რატო არ მისცა რესტორნებს და პრობლემები შეიქმნება იმით რომ მაღაზიებს გახსნია და როგორ ფიქრობთ არის თუ არა ეს მართებული როგორ ახარისხებს საერთოდ პრიორიტეტებს ხელისუფლება? ამ კითხვაში, ესე იგი, ამ კითხვას ნიჭიერად რო უსვამდეს თავისთავად ეპიდემიოლოგი, ხო? ერთის და მეორის გახსნის კითხვაში არის პასუხი. ეს თუ შესაძლებელია რო იაროს ამდენმა ხალხმა 20 კვადრატულ მეტრზე ერთი ადამიანი. რესტორნესაც მიეცეს საშუალება, რომ ამოსუნთქვა შეძლოს და ადამიანებმა შეძლოს, რომ იარსებონ. იცით რა არის? ნებისმიერ ქვეყანაში დღეს ახლა ესეთი სიტუაცია, რესტორნები დაიკეტა, მაგრამ ადამიანებს ცხოვრება სურთ, ვისაც შესაძლებლობა აქვს, რომ იარსებოს. ისინი გადაადგენდნენ რესტორნიდან თბილისის შემოგარენში, სხვადასხვა დილებზე, სხვადასხვა დაქირავებულ სახლებში, სადაც ფართებს მართავენ. ეს იქნება ახალი წელი ჩობაც და ასე შემდეგ, ასე შემდეგ და რესტორანში იქ სადაც ყველაფერი დარეგულირებული არის და შექმნილი არის ის პირობები, რომ ადამიანებმა იგრძნოს უსაფრთხოდ თავი, მიდიან იმ ადგილზე, სადაც უსაფრთხოს ვერ და განვითარების ამ ეპიდემიის განვითარების შესაძლებლობა უფრო მეტი არის. აი ამ ლოგიკას რატო ვერ უყურებენ? უბრალოდ ვერ ხვდები. კონტროლის მექანიზმს კარგავენ და შესაძლებლობას აძლევენ უკონტროლოდ ხალხმა მიცეს შესაძლებლობა თავისთავად, რაც უნდა აკეთოს. როგორ ვიტყოდ, რა პრობლემები შეიძლება შეიქმნას ამით, რომ ამ ერთი კვირის განმავლობაში ადამიანებს თავისუფალი გადაადგილების საშუალება ექნებათ მაღაზიებში? იცით რა არის? მობილობა თუ დიდი იქნა, პრობლემა თავისთავად იარსებებს. თუ მობილობა დიდი უკონტროლო გახდა, კონტროლერების შემთხვევაში ყველაფერი ნორმალურად იქნება. ჩვენ უნდა შევხედოთ ამას, მაღაზია თუ გაიხსნა, ბევრი იმოძრავებს და უკონტროლო იქნება, პრობლემა იქნება როგორც მაღაზიაში, ასევე ქუჩაში. თუ ჩვენ თავს და ხელისუფლება ადმინისტრირებას დაავალდებულებს თავისთავად და ოპერატორს, ამ შემთხვევაში არანაირი პრობლემა არ იქნება. გადაადგილებით ხალხო პრობლემა არ იქნება, თორე პირველი პრობლემა რაც არის, არის დღეს სასურსათო მაღაზია, ასე თუ ეს სამანტყოფები და თქვენთან ტელევიზიაში რომ მომდივართ, იქაც შეიძლება პრობლემა იყოს. როგორც მიჩნეთ, თქვენ მაქსიმალურად და დასახელებს უფეთი არ ვარ, ეს რომ შეძლოთ რეალურად ჩვენ ადამიანების ტიპის დაჟოლა პარაგრაფი, რომ არა თუ შეძლოთ ესმედიათ და არამედ ორიგულით ადრე შეძლოთ ყველა პერიოდში. ან დადგენილებით არის პირველი თებერვალი. დადგენილებით, მაგრამ მოლაპარაკებები ჩვენ გვინდა რომ რა შეიძლება ადრე და ეს ყველაზე კარგი ვარიანტი იქნებოდა 15 იანვარი. იცით რა? ეხლა ის პერიოდიც არის, როდესაც საახალწლო ასე ვთქვათ ღონისძიებების გულისხმობ მოსახლეობა თავისთავად სახლში არის და გარეთ გამოსვლის აუცილებლობა არ აქვს. 15-მდე ჩვენ მიგვაძლევს მაგის უფროს, მაგრამ 15-მდე რო გაიხსნას, ამის აუცილებლობა რესტორანში სიარულს ადამიანებს არ აქვს, ხო? და ამიტომაც 15 ამ სადაც უკვე ადამიანი გარეთ გამოდის და ჩვენი ტრადიციებიდან გამომდინარე საცივი და გოჭის ხორცი უკვე აღარ უნდა და სადღაც უბრალოდ დასვენება სურს რესტორანში თუ კაფებარში. ოპერატორების ძალიანი ვარიანტი როგორი არის ეს ათეთთან დაკავშირებით? რესტორნის თავრობასა და იმ შემთხვევაში ცნება დაქთავენ, აი ჩვენ ეუბნება როგორი. იცით რა არის? რაც შეიძლება ჩვენ უნდა გავზარდოთ მობილობის არ შექმნის შესაძლებლობა, ხო? ის რაც ჩაეტევა 5 საათში, უნდა ჩავატიოთ 10 საათში და ეს გაიწელება, ასე ვთქვათ, ხო, ამ შემთხვევაში. ესე უნდა შევხედოთ ჩვენ ამას, რომ ადამიანები დღეს ახლა 7-დან 7 საათამდე, რო დილის 7 საათამდე აქვს იმის სურვილი მაგალითად, რო წავიდეს მოლში და იქ რა ვიცი, რა უნდა იყიდო დილის 7 საათს, რისი გულისთვის უნდა გავარდე, თუ არ გეძინება და ნერვოზი ხჭირს ამ შემთხვევაში, ხო? სხვა შემთხვევაში დილის 7 საათზე რა მინდა მოლში? ეს ეხლა პირობითი რაღაცაა, რომ 12 საათიან სამუშაო დღეა, თუ რეალურად ეს არის 7-8 საათიანი, 7 საათიანი სამუშაო დღე. არც ერთი მოლი არ გაიხსნება 7 საათზე და არც ერთი მაღაზია არ შეიძლება დილის 7 საათზე დარწმუნებული ვარ. ესე იგი დილის 6 საათზე უნდა ადგეს თანამშრომელი, რომ იყოს 7 საათზე და ღამის 7 საათამდე უნდა იყოს იქ მთელი დღის განმავლობაში. დაქანცული აღარქვი იმას, რაც ეცერეს. სალარი და ზიანი თქვენ სფეროში, რაც ამ ეტაპას გვაქვს, როგორც ეკონომიკურ ფინანსურ ნაწილში, ასევე ადამიანურ რესურსის. წლიური ბრუნვა ჩვენი სფეროს იყოს 3 მილიარდ ნახევარი ლარი. ბოდიში დოლარი, 3 მილიარდ ნახევარი დოლარი წლიური ბრუნვა. ეს ძალიან დიდი თანხა არის. ეს არის ის თანხა, რომლითაც ეკონომიკა იზრდებოდა. მაგრამ თანხასთან ერთად მნიშვნელოვანი არის, ხალხო, ჩვენ რომ ვიცოდეთ, სოციალური მხარე არის უფრო მნიშვნელოვანი.
აქ 300,000 ადამიანი იყო დასაქმებული. და წარმოიდგინეთ, ეხლა თანხა შეიძლება მოიძიო, თქვათ და დახმარება მიცი ადამიანს, მაგრამ 300,000 ადამიანს, რომელიც უმუშევრად რჩება, ეს უდიდესი პრობლემაა. ამ პრობლემას მოყვება შემდეგ კიდე ის ვითარება, რომ ამ ხალხის დიდი უმრავლესობა უკვე გავიდა ან გასვლას აპირებს უცხოეთში და ის ხალხი, რომელიც პროფესიონალები არიან, აქამდე პროფესიონალს გაიზარდნენ და ჩვენ გავზარდეთ ეს სფერო, ხო? ამ შემთხვევაში დავკარგავთ პროფესიონალებს და ეს ვითარება, რა ვითარებას დღეს თქვა 15 წლის ქონდა, სადაც დანაჩანგლის დადება და რომელი მხრიდან დადგეს, ელემენტარულს ვამბობ, სტუმართან და როგორ მომსახოროს ამ შემთხვევაში თანამშრომელი, ან ეს აღარ ეცოდინება ადამიანებს და ის ჩამოსული სტუმარი, რომელიც მიჩეული არის რაღაც სერვისს, ეს სერვისიც რო არ დახვდება, ხო? მარტო ლესელიძეზე დადგეს, დატრიალდეს და მთელი თბილისი ამით ნახოთ, მაყოფილი ვერ იქნება. და ერთ საკითხს, რა არის მოკლე პასუხი თქვენი რეკომენდაცია უმოკლეს ვადაში, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლება ამ სექტორის, თქვათ, პულსი რომ ეს იმდეპოდეს ამ. ხო, ესე წარმოვიდგინოთ, ახლა შემოკარგებო, ძალიან ხშიად შეერი ხართ და უკიდურეს არის თქვენთვის მნიშვნელოვანი ჭამა. მაგრამ მოგიმზადეს ისეთი საჭმე, რომელსაც ვერ ეკარებით. მაგრამ შიმშილის გამო მიირთმევთ და ამას შემდეგ ისეთი შეიძლება შედეგი მოყვეს, მოიწამლოთ და ან დეტალურად დამთავრდეს, ან ძალიან ცუდად. აი ესე მდგომარეობაში ვართ ახლა ჩვენ. შიმშილის პირას არის სექტორი, თუ დროულად არ იქნა გადარჩენის შესაძლებლობა და მიხმარები შეს ამ შემთხვევაში გახსნაზგულეს რომ გადარჩენაში ამ შემთხვევაში მეરે უკვე რაღაც ღონისძიებები ან ლეტარულად დამთავრდება ან ისე მძიმე დამთავრება რომ მნიშვნელობა არ ექნება ამას